They were Kartveli, Damashasadame were Evropeli. I am Georgian and therefore I am European. ერთადერთი უნდა გააკეთოს დღეს ამ დარბაზმა. კიდე ერთხელ მიულოცოს საქართველოს, რომ ჩვენ გადავჭით. გაუმარჯოს ჩვენ დამოუკიდებელ სამშობლოს და მის პრეზიდენტს. ეს არის ერთადერთი რისკმა ჩხედილია. სასწაული ფსიქოლოგიის ხალხი არის, შენ თუ დაკვირვები ხარ და დარწმუნებული ვარ, დაკვირვები ხარ. აი, რომლებსაც მოსწონთ, რომ აი თავისი სკოლის მასწავლებელი, რომ მიდის სამათ მოკაკული და აი პურის ფულს ძლივს შოულობს და რაღაცა, აი უბრალოდ რაღა არაადამიანურად ცხოვრობს, ის ჩაუქროლებს ყველაზე ბოლო მოდელის, ყველაზე ძვირადღირებული მანქანით, ან სომბრეროს დაიხურავს თავზე და ყველაზე ძვირი ჯიშის ცხენზე გაიგელვებს, გამოიგევლებს თავისი რანჩოს ტერიტორიაზე. აი ეს წარმოუდგენელი არის, ადამიანი, რომელიც ღალატობს თავის მასწავლებელს, ბავშვობის ძმაკაც, მეზობელს, ნათესავს, გესმის, რომელიც დარჩა და ცხოვრობს ამ წუმპეში, ამ უბედურებაში, სიღატაკეში, უიმედობაში. შენ რანაირად უნდა აიშენოს სასახლე, შემოირტყა გალავანი და გეგონოს, რომ შენ, შენი შვილი და აი შენი ოჯახი იქნებით ცალკე საქართველოში და ყველა ვისთანაც რაღაცა ურთიერთობა ქონდა, ის მას შეხედო როგორც მონას. მთელი პროცესების შუაგულში ყოფნა და გეუნებოდი კიდევაც, როცა პირველად ჩავედი, ვთქვათ, მაშინ ჯერ ვიყავი მოქალაქეთა კავშირის ლიდერი, ნუ ბევრს საუბრობდნენ ჩემზე ამერიკაში ანალიტიკოსები, როგორც ვთქვათ, ერთ-ერთ ძალიან მზარდ ლიდერზე და სხვა, და 94-ში და 15-ში ვიყავი შტატებში და ნუ მაშინ წარმოუდგენელი იყო კონგრესში, როდესაც სხვადასხვა ოთახებს შევდიოდი და ხვდებოდი სხვადასხვა კონგრესმენებს, მიწევდა ესე დაწყება, რომ აი მე ვარ საქართველო და საქართველო იცით? ა, იცით სად არის? აი რუსეთს და თურქეთს შორის შავი ზღვა არ იცით? ეს ხმელთაშუა ზღვის გაგრძელება არის შავი ზღვა და ნუ რა თქმა უნდა ეხლა დარწმუნებული ვარ, სურაჟვანია რო ყოფილიყო პრემიერი და სააკაშვილი პრეზიდენტი, თქვათ, როგორც იყო თავიდან და ზურა მოკლეს თუ მოკვდა, არ ვიცი რა მოვიდა, ცხინვალში არ შევიდოდით.